საღამოშიდო მისცა მოგდოთ რომ გიყურებთ. ესაა ახალგაზრდის მატრიცა. სამთავრობო გადანაწილებები და მინისტრებს შორის ფუნქციების გადანაწილება დღეს კვლავ ერთ-ერთი მთავარი თემაა. ამ საკითხზე მოკლე რემარკა. როგორც მოსალოდნელი იყო, ყველაფერი საერთო კმაყოფილებით დასრულდა. ახალ მთავრობაში ადგილი ყველასთვის გამოინახა. გული არავის დასწყვიტეს. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ყოფილი მოადგილე ამირან მესხელი დასახმების მინისტრს დაეხმარება. დათა ახალაიამ მართალია ძმის მინისტრად დანიშნვის შემდეგ თანამდებობა დატოვა, მაგრამ უმუშევრად დიდხანს არ დარჩენილა. და დღეიდან დიმიტრი შაშკინთან ერთად ქართულ ჯარზე იზრუნებს. როგორც ჩანს, უსაქმურობა არც შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარ ანალიტიკოსს ემუქრება. შოთა უტიაშვილმა მართალია ჯერ არ იცის სად, მაგრამ ზუსტად იცის, რომ ნამდვილად ინიშნება. წრე შეიკრა, როგორც ჩანს, ჯერჯერობით მხოლოდ ეკას გულაძის ამბავია გაურკვეველი, მაგრამ სანერვიულო არაფერია. ადგილი ყველასათვის გამოინახება. ცვლილებების ზუსტი მიზანი რთული გამოსაცნობია. როგორც ჩანს, საქმე სამხედრო ეშმაკობასთან გვაქვს, რომლის მთავარი მიზანი მოწინააღმდეგის დაბნევა. А центр, я полагаю, справа. Правильно, вы угадали, ваше величество. Диспозиция очень коварна. Нам по возможности надо дезориентировать врага. ერთი დეზორიენტირებულია. ეს იყო რემარკა. გადაცემის შემდეგ რუბრიკაში კი კვლავ ცვლილებებზე ვისაუბრებთ. ამჯერად კანონმდებლობაში ვანო მერაბიშვილის გაპრემიერებას პარლამენტმა მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებასა და საქმიანობის წესის შესახებ კანონის ახალი ვერსიით უპასუხა. დაჩქარებული წესით მიღებული კანონზე იურისტები უკვე აცხადებენ, რომ ახალი კანონი პარლამენტის წინაშე მთავრობის პასუხისგებლობას მნიშვნელოვნად ამცირებს. მატრიცაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ლინა ვინიანიძე. გამოშვიდებით, დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. გაჩნდა ვერსია, რომ დღეს მიღებულმა კანონმა მნიშვნელოვნად გააძლიერა პრემიერის ფუნქციები და მისი პოზიცია საერთოდ. ესეა თუ არა ეს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება ცვლილებებს სანამ შეფასებებზე გადავიდეთ, ალბათ მნიშვნელოვანია მაყურებლისთვის გამიმარტოთ არსი კანონ პროექტის, ანუ რა სითვალისწინააღმდეგო ძალიან მარტივად ცვლილებები კი ბატონო. ვუწევთ რომ ძალიან მოკივეცები, რომ ძალიან მარტივად ახსნა. ამ პრინციპში კანონ პროექტის მიერ რამოდენიმე საკითხი იქნება წარმოდგენილი, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი აზრით ეს არის მთავრობის მიერ გადაწყვეტილების წესის ცვლილება, ამ ნაწილში ცვლილება. კერძოდ კანონ პროექტი გვთავაზობს, რომ მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესი ამიერიდან განისაზღვრება არა კანონით, არამედ მთავრობის რეგლამენტით, რომელიც არ არის საკანონმდებლო აქტი, შესაბამისად მას არ აქვს კანონის ძალა. ანუ პრაქტიკულად მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას ისე, როგორც თვითონ ჩათვლის საჭირო. კი, მთავრობა თავად გაუწერს თავის თავს გადაწყვეტილების მიღების წესს და ეს აღარ იქნება კანონის რეგულირების სფერო. ეს ნიშნავს იმას, რომ საკანონმდებლო ხელისუფლება ამ შემთხვევაში პარლამენტის არიდან ასე თქვა გადის მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცედურის დადგენა და განსაზღვრა. ჩვენ რას ნიშნავს ეს პრაქტიკულად? გადის. კი ბატონო, ეს ნიშნავს იმას, რომ მთავრობა ამიერიდან დადგენილებით მიიღებს გადაწყვეტილებას და თავად აიდგეს ამ წესებს და პარლამენტს ამ ასე თქვა პროცესში არანაირი მონაწილეობის შესაძლებლობა არ აქვს კონსტიტუციით, ვინაიდან უკვე კანონის მიერ აღარ ხდება ამ საკითხების რეგულირება. კანონით რეგულირება ნიშნავდა იმას, რომ სწორედ პარლამენტი იყო უფლებამოსილი ორგანო ამ საკითხზე მიიღო გადაწყვეტილება და თავად დაედგინა მთავრობისთვის თუ როგორი ფორმით რა პროცედურით უნდა მიიღო გადაწყვეტილება და როგორ უნდა აღესრულებინა მის მიერ მიღებული კანონები. უკვე დღევანდელი რედაქციით უკვე პარლამენტმა მიიღო კიდეც ეს კანონი, ეს თქო სფერო მთლიანად მთავრობის უფლებამოსილებაში გადავიდა. კიდე რა ცვლილებებია? რამდენადაც მე ვიცი, გაუქმდა ასე თქო სახელმწიფო კანცელარიის ხელმძღვანელის თანამდებობა და იმასაც პრემიერ-მინისტრი შეითავსებს. კი ბატონო, ამ ფუნქციას შეითავსებს პრემიერ-მინისტრის აღასრულებს ადმინისტრაციულ უფლებამოსილებას მთავრობის კანცელარიის შენობაში. გარდა ამისა, ერთ-ერთი ცვლილება ასევე ითვალისწინებს ცალკეული უფლებამოსილების დელეგირების შესაძლებლობას, ასე თქვა, სხვა უფლებამოსილ პირებზე. თუმცა ვფიქრობთ, რომ პირველი საკითხი, რომელზეც საუბრობთ, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და გვინდა დავასაბუთოთ, რატომ ფიქრობთ. კი ბატონო, აი პრაქტიკაში რას მოიტანს ეს ცვლილება? რა შეიძლება მოხდეს ამით? საუბარია იმაზე, რომ პარლამენტი ვეღარ გააკონტროლებს თავრობას ისე, როგორც აკონტროლებს და მე ჩვენoverline საერთოდ აკონტროლებდა, მაგრამ რაიც. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს საკითხები სწორედ კანონის რეგულირების სფეროში უნდა იყოს და პარლამენტი უნდა იღებდეს ამაზე გადაწყვეტილებას. ეს გამომდინარეობს როგორც კონსტიტუციის ტექსტიდან, ასევე ზოგადად ხელისუფლების დანაწილების პრინციპიდან. საქართველოს პარლამენტის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის აკონტროლოს მთავრობა, აღმასრულებელი ხელისუფლება. კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი პროცედურულად შეზღუდოს მთავრობა. როგორც ვთქვით, პარლამენტი იღებს კანონებს, რომელსაც აღასრულებს მთავრობა. პარლამენტი ნდობას უცხადებს მთავრობის შემოქმედებას და მის პროგრამას. ასევე პარლამენტი ეუბნება და უნდა ეუბნებოდეს მთავრობას, როგორ მიიღებს გადაწყვეტილებას
პროცედურულად. უკვე იმ რედაქციის, რომელსაც კანონპროექტი გვთავაზობს, ეს ნაწილი პარლამენტის უფლებამოსილების სფეროდან გადის და მას აღარ აქვს ასეთი პროცედურული შეზღუდვის უფლებამოსილება აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. რაც ფიქრობთ, რომ შესუსტება არის პარლამენტის როგორც მაკონტროლებელი ორგანოსი ხელისუფლებაზე და გარკვეულ თვითონ მთავრობაში აცხადებენ, რომ ეს არ არის ისეთი მნიშვნელოვანი ნორმა და პირიქით ხელშეწყოს, რომ მთავრობა გახდეს უფრო ეფექტური და რაღაც უფრო მარტივი პროცედურები გამოიყენოს მას თავის მუშაობაში, ეხა ბევრი საქმე როგორ გასაკეთებელი, შესაბამისად მათ ჭირდებათ გადაწყვეტილების, ნუ ისიერი მიღების მექანიზმები და ეხა რთულია თქვენი პროცედურებით მუშაობა, რომელიც არსებობდა. არის ამაში რაღაცა ლოგიკური თუ არა? აა, კი ბატონო, მთავრობა შესაძლებელია ქონდეს სურვილი, რომ უფრო მეტად მოქნილი იყოს მისი გადაწყვეტილების მიღების წესი და მას აქვს საშუალება მიმართოს პარლამენტს, როგორც კანონპროექტი, როგორც ამ შემთხვევაში იქნა წარდგენილი და სწორედ ამ ფორმით ჩამოაყალიბოს ისლები, კანონპროექტი შეიცვალოს და ამაზე გადაწყვეტილება მიიღოს პარლამენტმა. ან პარლამენტმა უნდა გაუკეთოს ლეგიტიმაცია ნებისმიერ შემთხვევაში მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების ამ წესს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ესეთი რეგულირება, რომელიც ახლა გვაქვს, უკვე ამოქმედდება მალე, აი ამ ბალანს და კონტროლის მექანიზმებს პარლამენტის მთავრობაზე ასუსტებს. გარდა ამისა, ვფიქრობთ, რომ შესაძლოა ეს ცვლილებები გარკვეულწილად იყოს წინააღმდეგობრივი კონსტიტუციის ნორმებთან, კერძოდ კონსტიტუციის 78 მუხლი ძალიან ნათლად ამბობს, რომ მთავრობის სტრუქტურა, მისი უფლებამოსილება და საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონით. როგორც გითხარი, მთავრობის რეგლამენტი, რომლითაც უკვე მოწესრიგდება ეს საკითხები, არ არის საკანონმდებლო აქტი, ანუ ის არ არის კანონის ძალის მქონე აქტი. შესაბამისად, კონსტიტუციის ეს ჩანაწერი, რომ სწორედ კანონით უნდა რეგულირდებოდეს, ის ნიშნავს იმას, რომ აღნიშნული ნორმები არ არის შესაბამისობაში კონსტიტუციის უკვე აი ამ ნორმებთან. მე პირადად უფრო საინტერესოდ მეჩვენა ის ცვლილება, რომელიც თქვათ მთავრობისგან აღარ მოითხოვს რაღაც კვალიფიციური უმრავლესობის ყოლას, სხდომის სტომაზე დასწრებას იმისათვის, რომ მთავრობის გადაწყვეტილება თქვათ მიიღონ. ანუ პრინციპში ჩვენ შეგვიძლია, არის შანსი მივიდეთ რაღაც ერთპიროვნულ გადაწყვეტილებამდე, ადრე თუ ჭირდებოდა ფორმალურად მაინც თუნდაც ვიღაცის მოწონება დასტური, ეხლა ესეთი დასტური აღარ არის საჭირო. ესეთი ცალსახა განაცხადის გაკეთება ძალიან რთულია, რადგან ეს მუხლებით როგორც რეგულირდებოდა აქამდე, ეს ნამდვილად ამოდის კანონიდან, თუმცა როგორ მოხდება რეგლამენტში ამის გაწერა, არავინ არ იცის, რადგან ესეთი რაღაც ერ არ არსებობს. ამიტომ თქვა, როგორ უმრავლესობა სჭირდება თუ არა მთავრობის გადაწყვეტილებას, უკვე რეგლამენტში როგორ იქნება ასახული, ეს არ ვიცით. ამიტომ ძალიან რთულია ამის შეფასება გავაკეთოთ, თუმცა იმ პირობებშიც კი, თუ კი მთავრობა ამ წესებს დაადგენს იდეალურად და იდეალურთან ძალიან ახლოს მდგომ წესებს მიიღებს, მიუხედავად ამისა ეს იქნება ხელისუფლების შტოთა შორის ბალანსის დარღვევა და მაინც ეს თქვა ის შეფასება, რომ პარლამენტის როლი სუსტდება და აი ამ პროცესში ნამდვილად უნდა იყოს ჩართული და ამას ამბობს კონსტიტუციის ტექსტი, ანუ ეს შეფასება არ შეიცვლება იმ შემთხვევაშიც კი, თუ რაღაც ეს წესები, რომელსაც მთავრობა თავის თავს განუსაზღვრავს, იქნება თუნდაც ძალიან კარგი. ზოგადად რამდენად იყოს საერთოდ დაცული ეს ბალანსი აქამდე, ეს კანონი გასაგები ახალია დღეს მიიღეს, მაგრამ მანამდე მაინც მუშაობდა ეწერა მაინც კანონში ისე როგორც უნდა ყოფილიყო, თუ აი იყო მაგა შეეწერა, რომ უმრავლესობა სჭირდებოდა მთავრობის ხდომას და ასევე დამცრეთა უმრავლესობით ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ ასევე ვფიქრობთ, რომ ეს ცვლილებები არის კიდევ უფრო ცუდი იმ პირობებში, როცა დღევანდელი მოქმედი კონსტიტუციით პარლამენტის საკონტროლო ფუნქცია ისედაც საკმაოდ მცირეა მთავრობაზე და მას ეფექტური ბერკეტები ნაკლებად გააჩნია მთავრობის კონტროლის, და სწორედ ამ პირობებში ვფიქრობთ, რომ ეს პროცედურული გარანტიები და პროცედურული შეზღუდვის მექანიზმები პარლამენტის ხელში უნდა დარჩენილიყო ნამდვილად. მოდით ახლა შევაფასოთ. შეფასებით თქვენ მითხარით, რომ ჯერ იურიდიულად არის. კი ბატონო. შეფასებითიც გავაკეთოთ, ანუ პრინციპში ჩანს აქედან თუ არა, რომ პრემიერ-მინისტრის ძალაუფლება, მოდი ესე ვთქვათ, იზრდება. მას უფრო ბევრად მეტი უფლება მიეცა, ვიდრე იყო. პრემიერ-მინისტრი, როგორც ესეთი კონკრეტული ფიგურა ამ შემთხვევაში არ ფიგურებს, აგარი საუბარი მთავრობაზე, როგორც კოლეგიურ ორგანოზე და ამ ნაწილში ნამდვილად ეს უფლებამოსილება, რომელიც აქამდე გააჩნდა პარლამენტს, ეხლა გადავიდა მთავრობის მხარეს, რაც ნიშნავს, რომ გარკვეული უფლებამოსილებები, ასე თქვა, წაიღო მთავრობამ და ის აღარ აქვს პარლამენტს. შესაბამისად, ესეთი გადანაწილება შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ კი ნამდვილად მთავრობამ გარკვეული უფლებამოსილება, რაც ჰქონდა პარლამენტს, ნამდვილად ეხლა უკვე აქვს მთავრობას. არსებობს რეალური საფრთხე იმისი, რომ მთავრობა გახდეს უკონტროლო ამ შემთხვევაში. მე ამ ცვლილებებით ძალიან გამიჭირდება ესეთი შეფასების გაკეთება, რომ მთავრობა შეიძლება გახდეს უკონტროლო. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მინდა აუცილებლად აღვნიშნო, ეს არის პროცედურული საკანონმდებლო პროცესი, როგორც ხდებოდა ამ კანონის მიღება. მოგეხსენებათ, კანონი ორ დღეში იქნა მიღებული, ანუ გუშინდა დღეს სამივე მოსმენის პარლამენტმა განიხილა და მიიღო კანონპროექტი. ზოგადად ეს კანონპროექტი დაჩქარებული წესით განიხილებოდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი კვირის ვადაში შეუძლია პარლამენტს მიიღოს კანონი. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ საჯაროების უზრუნველყოფა არ მოახდინოს და
თქვა და არ გამოაქვეყნეს ინფორმაცია კომიტეტების თაობაზე, თუმცა ამ შემთხვევაში ესეთ შემთხვევასთან ჰქონდა საქმე, როცა კომიტეტების მეორე და მესამე საკომიტეტო მოსმენების დროს ჩვენ ინფორმაცია არ ჰქონდა ამ კომიტეტების თაობაზე, შესაბამისად, როგორც ჩვენ ასევე დაინტერესებულ მხარებს არ მიეცათ საშუალება, რომ ჩართულიყვნენ პროცესში, თუ გავითვალისწინებთ მით უმეტეს ორ დღეს, რაც არის ძალიან სწრაფი ტემპი, ესეთი მნიშვნელოვანი კანონპროექტისთვის ალბათ განსაკუთრებულად, ჩვენ არ მოგვეცათ საშუალება სათანადოდ ჩართულიყავით პროცესში და ჩვენი შენიშვნები, რეკომენდაციები წარგვიდგინა პარლამენტისთვის, რაღაცნაირად ამ გადაწყვეტილებაზე გავლენა მოგვეხდინა და რაც თქმა უნდა პარლამენტი პრაქტიკულად დაასრულა მუშაობა და ეხლა ვთქვათ პროცესის გაწელვა თავისთავად ხდება. Ну დაეზარა კიდე ხვალში კრებაზე შეიძლება და ეს იყო რიგარეშეს ხდომები, როცა რომითაც ეს კანონპროექტი განიხილეს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რეგლამენტის მოთხოვნები არ უნდა იქნეს დაცული და არ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი პროცესის საჯაროება მაქსიმალურად და მხარების ჩართულობა, რადგან ნებისმიერი კანონი სწორედ ამ რეჟიმში უნდა იქნეს მიღებული დისკუსიის დებატების შედეგად და ჩვენს და ალბათ ძალიან ბევრ სხვა დაინტერესებულ მხარეს ნამდვილად ჰქონდა სურვილი. დინა, რამინდე კითხოთ? ჩართულიყვნენ. ხადია, რამინდე კითხოთ? თვლით თუ არა თქვენ, რომ ეს ცვლილება იმდენად დრამატულია, ვთქვათ, რომ ღირს მისი, ვთქვათ, თუ კი ეს კონსტიტუციას ეცნამდებოდა, მაგალითად გაპროტესტება საკონსტიტუციო სასამართლოში, თუ მაინც თვლით, რომ არ არის ესეთი მიზეზი. ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, საიას არ აქვს საშუალება მიმართოს პირდაპირ ეს საკონსტიტუციო სასამართლოს, რადგან ესეთი დათქმა არსებობს, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლია მიმართოს, თუ კონკრეტული ნორმის მეორე თავთან წინააღმდეგობასთან გვაქვს საქმე, ანუ თუ ისე წინააღმდეგება ადამიანის უფლებების თავს კონსტიტუციაში. თუმცა არსებობს მექანიზმი სრულიად ლეგალური, როდესაც ხდება ან დარღვევით ხდება აქტის გამოცემა, მათ შორის კანონის, შეუძლია კონკრეტულ სუბიექტებს მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს. ეს სუბიექტები არიან მთავრობა, პრეზიდენტი და პარლამენტის წევრთა 1/5. სწორედ ესენი არიან უფლებამოსილის სუბიექტები, რომ გამოცემის წესის დარღვევის გამო მიმართონ საკონსტიტუციას და იდავონ სწორედ აი ამ საკითხებზე. არა, ამ შემთხვევაში მე გეკითხებით არა იმას, მიმართავთ თუ არა თქვენ, არის თუ არა ეს დარღვევა, ეს ცვლილება იმდენად სერიოზული, რომ ღირდეს ამაზე თქვა საკითხი. ჩვენ ვფიქრობთ, თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ეს ცვლილება ეწინააღმდეგება კონსტიტუციის ტექსტს, ან შესაძლოა ასეთ კითხვებს აჩენდეს, ეს არის მტკიცებისაგანი, რა თქმა უნდა, ვფიქრობთ, რომ ეს არის ის საკითხი, რომ რაც შესაძლებელია და სასურველია, თუ იმსჯელებდა საკონსტიტუცია და მიიღებდა გადაწყვეტილებას და განმარტავდა ამ საკითხს. ძალიან დიდი მადლობა ლინა გვინიაინძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი ცვლილების შესახებ, ამჯერად უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრის სასარგებლოდ. დღეიდან ნიკა გილაურის საპარტნიორო ფონდი ენერგეტიკულ კომპანიებში სახელმწიფოს კუთვნილი ყველა აქციის მფლობელია. მადრიდში ეკონომისტი თენგიზ შერგელაშვილი. რეკლამის შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ახლად გაპრემიერებულ ვან უმირაბიშვილს პრეზიდენტმა პირველ რიგში ქვეყანაში არსებული ეკონომიკური პრობლემების მოგვარება დაავალა, სახელმწიფოს მთავარი ეკონომიკური აქტივები, როგორც ჩანს, მაინც ნიკა გილაურს დარჩა. დღეიდან ენერგეტიკულ კომპანიებში სახელმწიფოს კუთვნილი აქციები მთლიანად სააქციო საზოგადოება საპარტნიორო ფონდს გადაეცა. პარალელურად დაჩქარებული წესით სამ დღეში შეიცვალა კანონმდებლობა და ინვესტიციების მოზიდვა ეკონომიკის მოზიდვა, რაც მოსახლეობის დასახმების მთავარ წინაპირობად გამოცხადა ეკონომიკის სამინისტროს საინვესტიციო სააგენტოს ნაცვლად, იმავე საპარტნიორო ფონდს დაევალა. ეკონომიკური პოლიტიკის ცვლილებებზე მატრიცაში ეკონომისტი თენგიზ შერგელაშვილი. საღამოში თენგიზ, რამდენადაც მე მივხვდი, თუ არასდროს მოხდით თქვენ ამეხსენეთ, მიუხედავად იმისა, რომ ნიკა გილაური აღარ არის პრემიერ-მინისტრი, მაინც რაღაც ნაწილი პრემიერ-მინისტრობის საქმიანობის მას გადაყვა იქ, სადაც წავიდა. ხო, როგორც ჩანს, ენერგეტიკა ის სფეროა, რომელიც ერთ მხრივ, როცა ენერგეტიკის მინისტრი იყო, იქიდან სადღაც გადაყვა, მერე პრემიერ-მინისტრობის პირობებში და ეხლაც ასეთი პრობლემა მივიღეთ ეს ნახევრად ხუმრობით, მაგრამ აქ უფრო მთავარი უნდა თქვათ, რომ თავად ეს ცვლილება, რომელიც ბოლო დღეებში მიმდინარეობს და მაგალითად დასაქმების პრობლემის მოგვარების საქმეში მთავარ პოსტულატად ხდება დასაქმების სახელმწიფო მინისტრის შექმნა, ინვესტიციების მოზიდვაში რაღაც სახელმწიფო სტრუქტურის შექმნა, ეს ცოტა არასერიოზულად გამოიყურება, რადგან ინვესტიციების მოზიდვა, კონკრეტული ეკონომიკური პრობლემების გადაწყვეტა არის ზოგადი ეკონომიკური პოლიტიკის საგანი და არა კონკრეტული უწყების შექმნა. სადღაც, ანუ ის, რომ ჩვენ პიარულად სადღაც რომელიღაც სფეროში პრობლემა რახან გვაქვს, შევქნათ რაღაცა სამინისტრო ან უწყება, ან გადავწეთ აღჭურვოთ ის დამატებითი უფლებებით, ეს არსებითად ვერაგვარებს პრობლემას. ჩვენ ბოლო წლების მაჩვენებლები ინვესტიციების შესახებ კი იყო გარკვეული
2007 წლის ჩათვლით გარკვეული აღმავალი ტენდენცია, შემდგომ შედარებით უფრო შემცირდა ეს ინვესტიციები, მაგრამ ამ ინვესტიციების ბუნება მაინც იყო თავისი ბუნებით სპეკულაციური ინვესტიციები, რომელიც პრივატიზაციას უკავშირდება, პრინციპში აქტივების ტრანსაქციას მოიცავდა, ანუ ერთი მესაკუთრიდან გადადიოდა მეორე მესაკუთრეში. ეს არ იყო ეკონომიკური შინაარსის ინვესტიციები, რაც იმას შეიძლება ახლა მთავრობის პროგრამაში არის ძალიან საინტერესო ციფრები, რომ 80000 კაცი დასახლდება იმის გამო, რომ 4 მილიარდი შემოვა. ანუ იყო განცხადება, რომ ერთი სამუშაო ადგილის შექმნას ჭირდება $50,000 და შესაბამისად 4 მილიარდი რაღაც შემოვა, 80000 დასახლდება. მარტივი არითმეტიკა, მაგრამ ამ წლებში 8 მილიარდამდე ჯამში ინვესტიცია შემოვიდა, მაგრამ უმუშევრობა გაიზარდა. ანუ 8 მილიარდის შემთხვევაში ხო უნდა დასახლებულიყო 60000 და პრინციპში დაახლოებით ამ რაოდენობით გაუარეს უმუშევრობა გაზრდილია. შესაბამისად ასეთ პირობებში, რომელიღაც უწყებას მივცემ თუ არა ინვესტიციების მომზადებას, როგორ უნდა მოიზიდოს ნიკა გილაურმა ინვესტიციები, როდესაც ინვესტორი ნებისმიერ ქვეყანაში წინასწარ კვლევას ატარებს, იღებს სხვადასხვა ინფორმაციას და თუნდაც რამდენიმე ფაქტი, როდესაც სასამართლო მიიღო ბიზნესმენის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, როდესაც ის 100%-იანი მართალი იყო, ჩაიხედება გლობალური კონკურენტუნარიობის ინდექსში, სადაც საქართველოს საკუთრების დასრულობით არის 120 ადგილზე 152 ქვეყანას შორის, ნახავს სხვადასხვა იმ მონაცემებს, რომლითაც საქართველოს ძინავდა სხვადასხვა უცხოელი ინვესტორები გამოდიან საერთაშორისო არბიტრაჟებსა და სასამართლოში და შესაბამისად ეს მკვეთრად გააუარესებს მდგომარეობას. პრინციპში აქ შეიძლება საუბარი იყოს იმაზე, რომ თქო ვანო მირაბიშვილი რაც არ უნდა კარგი მენეჯერი ეძახონ, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში პოლიციელია. და ხა ეკონომიკა არ არის ის სფერო, რომელშიც ვანო მირაბიშვილი განსაკუთრებით ძლიერია. შესაბამისად რაღაც მოხდა ეს დელეგირება ფუნქციების ნაწილის ადამიანზე, რომელიც ისე ჩართული იყო ამ ყველაფერში, როგორც პრემიერ-მინისტრი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლება ძალიან დიდ იმედებს ამყარებს ენერგეტიკულ რესურსებს, მათ შორის ჰიდრო რესურსების გამოყენებაზე. აქ დაკლები ყურადღება ეთმევა ამის ეკოლოგიურ მხარეს. მთავარი არის, რომ ეს რესურსია, რომელიც შეიძლება მან გაიხადოს ძალიან მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროდ. და შესაბამისად ეს უბანი რაღაცნაირად კონცენტრირდება ამ შემთხვევაში გილაურის ხელში, მაგრამ მე არ მგონია, რომ იმაზე უფრო მეც ან ნაკლებ ფუნქციის შესრულება დაევალოს რომელიღაც ჩინოვნიკს, თუნდაც გილაურს, რაც თქვათ მას პრემიერ-მინისტრობის შემთხვევაში ჰქონდა. მე ვფიქრობ, რომ რეალურად არაფორმალურად გადაწყვეტილების მიღები ადამიანები ისევ ისინი დარჩებიან, ვინც იყვნენ და გარკვეული ტექნიკურად ამ ყველაფრის შეფუთვა მათ შორის უცხოელებისთვის, მათ შორის რაღაც საზოგადოებისთვის, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისთვის, ეს უნდა გააკეთონ უფრო მეტად პროფესიონალური ნიშნის მქონე ადამიანებმა და ასეთი არის გილაური ამ შემთხვევაში. მე მეეჭვება, რომ რაიმე პრინციპული და არსებითი გადაწყვეტილებები ეკონომიკურ პოლიტიკაში გილაურმა მიიღოს ამ შემთხვევაში. თქვენ რამინე კითხო, წაგან თქვენ საუბრობთ ინვესტიციების განსაკუთრებულ ტიპზე, რომელიც საქართველოში შემოდიოდა, ანუ ეს იყო ძირითადად პრივატიზება. ეხლა გილაურს ერთი სხვა აბარია პრივატიზება ინვესტიციების მოძლა, მეორე სხვა მას გადასცეს ეს მთელი ეს აქციები იმ კომპანიებისა, რომელიც სახელმწიფოს ხელშია. რაღაც პარალელი ხო არ არის? ხო არ მოხდება ზუსტად ინვესტიციების მოზიდვა იმის ხარჯზე, რომ გაიყიდება ეს აქციები? მე ამდენსაც თავად ეს საპარტნიორო ფონდი როცა შეიქმნა, იდეა იყო ასეთი, რომ მას უნდა მოემზადებინა რაღაცნაირი პროექტები, საინვესტიციო პროექტები, რომლის გაყიდვაც მოხდებოდა. ამ შემთხვევაში ამ აქციების გადმოცემაში უნდა ვიგულისხმოთ ის, რომ ხელისუფლება განიხილავს ამ ენერგეტიკულ ობიექტებს, როგორც სამომავლოდ ძალიან მსხვილ საინვესტიციო პროექტებს და შესაბამისად მისი მომსაპრივატიზაცია. ანუ სწორედ იქ მითითებულია, რომ ანუ მან უნდა პროექტები გაყიდოს, იმიტომ რომ ეს ობიექტები, ისეთ რომ ზოგი მოქმედია, ზოგი მშენებლობის პროცესი, ზოგი პროექტები. ხა საუბარი არის ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა 100%, ენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის აქციათა 100%. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის აქციათა 100%. თელასის სახელმწიფო კუთვნილებაში არსებული აქციების 25%-ია, 24 და სახელმწიფო სტილი. კი ბატონო. შესაბამისად თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ეკონომიკის სამინისტროს ეს ფუნქცია, საერთოდ ეკონომიკის სამინისტრო ნელა მისი გამოშიგნვა ხდება ამ ფუნქციებისაგან და საბოლოო ჯამში დღეს ის არის ტურიზმის დეპარტამენტი ფაქტიურად. იყო დრო, ვთქვათ, როდესაც კახა ბენდუქიძე იყო მინისტრი და შემდგომ ვიცე-პრემიერი, ის იყო პრივატიზაციის სამინისტრო და სხვა საერთოდ არაკეთებდა. დღეს ეკონომიკის სამინისტრო არის ტურიზმის დეპარტამენტი. სხვა შორს ერთი თემაც ჰქონდა მას მიკუთვნებული ლაზიკას თემა, მაგრამ რატომღაც რამდენიმე დღე აღარ ისმის არც ლაზიკა, არც პროგრამაში ნახსენები არ არის და ეჭიმაქვს, რომ ეს თემა რაღაცნაირად
ან ვიღაცები მიხვდნენ რომ ძალიან არასერიოზული თემა, ან პრიორიტეტებიდან ამოვარდა. ყოველ შემთხვევაში, ზუსტად დღეს მომიდა ინფორმაცია, რომ უკრაინა აპირებს ინვესტიციების ჩადებას, ტიგიპკომ გააკეთა ასეთი განცხადება, თუ გვარ სწორად მომხდარ ყოველ შემთხვევაში ვიცე-პრემიერი. ეს ძალიან ბევრი ინფორმაცია შეიძლება მოვიდეს, მაგრამ მე არ ამგონია რომ ესეთი ავანტურული წარსულის გარეშე ყოფმა ადამიანმა რაიმე ინვესტიციაზე ფიქროს იმ ცარიელ ჭაობზე, რომელზეც ვიღაცა ოცნებს ქალაქს აშენებს. კარგი, დავრუნდეთ ისე ეკონომიკურ ფაქტორებს. მოდი, მინდა გკითხოთ საქართველოს რკინიგზასთან დაკავშირებით. საქართველოს რკინიგზის ნაწილიც ასევე ამ ფონდის კუთვნილებაში შედის. ამ დღეებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ რკინიგზამ გამოუშვა ობლიგაციები 500 მილიონის რაოდენობის, იმისთვის, რომ ჯერ ერთი გადაეფარა ობლიგაციები, რომელიც მან ადრე გამოუშვა და ამავე დროს იმისთვის, რომ აი ეს ნაწილი, რომელიც დარჩება, გადაიხადოს დივიდენდები. რას ნიშნავს, რომ შენ იღებ ვალს იმისთვის, რომ გადაიხადო დივიდენდები? დივიდენდები სახელმწიფოს, მისი მიზანი სახელმწიფო. როგორც სახელმწიფოა მისი. საერთეს ნაცადი სტილია და სწორედ რომ ნიკა გილაურის პრემიერ-მინისტრობის დროს მოხდა, როდესაც სახელმწიფოს ერთ კიდევ 2008 წელს გამოშვებული ევროობლიგაციების გადასაფარად ხელახლა მოხდა ობლიგაციების ემისია, გამოშვება. და ეს მეთოდი იქნა გამოყენებული ამ შემთხვევაში კონკრეტული სახელმწიფო საწარმოს მიმართ. უფრო მეტიც, ამას იდეოლოგიური გამართლებაც კი აქვს, იგივე 10 პუნქტიან გეგმაში, რომელიც სამი თვის წინ იყო მოწინავე დოკუმენტი და ახლა საერთოდ გაორთხდა. იმ დოკუმენტში ეწერა, რომ ჩვენ ფინანსურ ბალანსშტატ შეიძლება გამოვიყენოთ სხვადასხვა ტიპის ვალების აღება, როდესაც რაღაც კრიზისული სიტუაცია შეექმნება. ანუ ეს იდეოლოგიურადაც იყო გამართლებული. ეს ცოტა უცნაური იყო თავის შინაარსით. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ქართული ეკონომიკა შეუძლებელია გამომიჯნოს პოლიტიკური პროცესებისაგან. ვფიქრობ, რომ ხელისუფლების გარკვეული რესურსების კონცენტრაცია ჭირდება, იმიტომ რომ მას მნიშვნელოვანი პოლიტიკური ამოცანები აქვს. და ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, მითუმეტეს, სულ რამდენიმე კვირის წინ საუბარი იყო, რომ უნდა მოხდარიყო აქციების გაყიდვა, მერე შემდგომ ეს გაჩერდა. ალბათ ამას ის მიზეზი ჰქონდა, რომ უკვე მეორე პოლიტიკური პრობლემა იქნებოდა. ხელისუფლების ამოცანა არის არ შექმნას ისეთი მესაკუთრის ტიპი ან ფინანსური ნაკადი, რომელსაც ის ვერ გააკონტროლებს პოლიტიკურად. როგორ ჩანს, ამაში შეიქმნა საფრთხე მაშინ, როდესაც ამ აქციების გაყიდვაზე იყო საუბარი და ახლა ფიქრობენ, რომ ჯობია, რომ ჩვენ უბრალოდ ობლიგაციები გამოუშვათ და ფინანსური რესურსები მოიზიდოთ სხვა გზით. თუმცა თქო, თავიდან იყო 250 მილიონის ობლიგაციები, ახლა იმის გადასაფარად საჭირო გახდა 500 მილიონი, ახლა 500 მილიონის გადასაფარად გახდება საჭირო 750 მილიონი, მერე გახდება მილიარდი და სულ ეგარი ამ რკინიგზის ღირებულება, როგორც თვითონ მთავრობა აცხადებს. დიახ, ესე იგი, როდესაც ეს ვალდებულებები იზრდება და იზრდება, თუ თავად საწარმოში რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მოხდა, ანუ ასეთი ტიპის ვალდებულების დის შედეგად უნდა გაიზარდოს საწარმოს კაპიტალიზაცია, უნდა გაიზარდოს მისი რენტაბელობა, რომელიც საბოლოო ჯამში უნდა გაზარდოს შემოსავალი. ამ მიუხედავად იმისა, საკუთრება ის კერძო იქნება კორპორაციული თუ სახელმწიფო, ლოგიკა ბიზნეს სტრუქტურისა არის ეს. მაგრამ თქვათ, პირველად როდესაც ავიღეთ ეს ვალი, ის იმა რა შედეგი გამოიღო, რა ეკონომიკური შედეგი გამოიღო, ეს არის მნიშვნელოვანი და რატომ გახდა აუცილებელი მალევე მისი რეფინანსირებისთვის დამატებითი სესხის აღება. ეს მეტყველებს, რომ ფინანსური თვალსაზრისით, ну, აქ ცოტა უფრო მაჩახედვა საჭირო და ასე გარდა საუბრებდნენ, მაგრამ მხოლოდ ზედაპირული დათვალიერებით, როგორც თქვიან, შეიძლება ითქვას, რომ ფინანსურად თვალ ჯანსაღად კინეგზაში საქმე არ მიდის. სწორედ ამიტომ ლაპარაკობ, როდესაც ეს ყველაფერი ერთიანდება ხა ერთი კოლგის ქვეშ, როდესაც ამ უწყებას ევალება ინვესტიციების მოზიდვა, როგორც ხომ ზაინ ინვესტიციების საქართველოში წმინდა ეკონომიკური ინვესტიციები პრაქტიკულად არ შემოდის, ინვესტიციები თქვა ეხება რაღაცა პროექტებს, თუ კი ესეთი არსებობს. სწორედ ეს არიწევს ეჭვს, რომ არ არის გამურიცხული მითუმეტეს პოლიტიკას და დაუკავშირებთ ისე, როგორც ხომ ზანეთ, ეხლა როდესაც რეალურად ძალიან ბევრი ფინანსებია საჭირო, თუნდაც ნახევარი იმ დანაპირების შესასრულებლად, რაც პრეზიდენტმა და ახალმა მთავრობამ ბოლო კვირის განმავლობაში გაგვაცნეს, ხო არიწევს ეს რაღაც საფუძველს ვიფიქროთ, რომ მზადდება ემსხვილი კომპანიების სახელმწიფო წილების გაყიდვა. რამდენად რეალურია ეს? მე ვიტყოდი, რომ ხელისუფლება მეეჭება ახლა გულმოდგინათ იმაზე ფიქრობდეს ამ დანაპირების ფინანსური უზრუნველყოფა მოვალში როგორ უნდა მოახდინოს, იმიტომ რომ მითხეს ახლა ამოცან არის უშუალოდ საარჩევნო ამოცანები. რატო გეკითხებით ამას? ისიც კიდე აი ეს რკინიგზის ისტორია პრინციპში თვითონ საქართველოში არავის არ ვთქვა, სამთავრობა არ გამოსულა და არ აუხსნია თქვათ არ ჩვენთვის, არც პარლამენტისთვის, თქვათ მის წინაშეც არის ანგარიშვალდებული, რომ აი ესეთ რაღაცას აკეთებენ რკინიგზასთან დაკავშირებით.
Машина, за одесат згаки го сапире дене узнахути проценти за акција беше. Хо машина за апсолутно чем твојвид ше видкет, хо Reuters кој не е информација, Картолев е информација. Реалурат ше излеба да и со се згаки без процеси се ми схазо гледа дека се тоа чумат мухте се сполакаје. Јас се сабтри арсе, усто арсе. Хајде што е саханци узален шија тапелев схолме цал кој комерцијал структура зеро масак шахас комерцијал сајдум. Комерцијал сајдум лес буне баре си се одесат вигат конкурент марга и гос информација хлад. Еликза се Картолевши конкуренти арсе. Политикори партија би да президенте би модија не ертлијани ироса утртлијани ироатлијани води. Тоа е сари бизнес структура, ромбри се сактави се апузоли, ромбри се царис пактира капитализирабули из адамијата шрома, мачори датра булџерки да сапшта периода што е некогаште ба миси фудми агатсна еликарми тареба. Тоа се за овие тоа е сарис активи ромбри се сазугадо би се пробелувашиат. Не би се сакенци по ам активи, проб сазугадо би се сакен. Тоа е сиара ресурс сакенци по цалки арезе тави се. Ви дадете мартав саме нас. Ано, мас мојиците си се рекорд кердзо месе гутре. А се ти биск цела. А се уна мојиците менеџмент. Шуна мојиците може би згазда. Шуна мојиците шигни техникур солкопаши иновација пшта шинде. Маграм. Тава сакутреба. Шуна мојиците си се рекорд сазугадо ебри сакутреба. Си каде видреј сазугадо ебривија. Да ту гадат кој цима словицит. Мене мачни ару агарари ефекти ари. Агарари ефектури ме плоб диам активи. Тоа ме уна моактино мисприватизација. Е шуна икос ласекролија сазугадо ебри. Тоа сваташ што рече поло равнен ми тој амтема за мушав, оде скот колева сватаре, би поло телепши ра економикурите не се би, кога тоа цел ги агабуле се документи, се ги апсолутно сваташ што сирците дарис, апсолутно гамкзелеба и мидгомиса. Убралот, и сполитика ромели се амрува руатска скамолубаши тарде бода, тауи се шине арсет, и го ерџират рагат хандри чакруба се тандака уширебули, и го пиер кампанија тандака уширебули, та и го рагат се сте карегнул се да пирур политика тандака уширебули, ехле ес документи излево убралот, ами смаштабис газда, ано им политика врамат сканица да крах, ехле им политика скавакзелевт, цота упро одно Каде што апер ребули, сакит, модифицира ребули, сакит, макар да го одземе ти се имас, упрот упромети масштабови, али шефи ребули, хајде масштаби би кнеба туа ресуарис, макар да рота улапарокот, со ги соплис ме урне обаза и кратари, ро гасту го уквант, арз го уквант, да рагат сакит хем смо говоре, тама шејле ба шекнас рагат, да дебити гаремо, макар соплис ме урне обаз. Кацеле би требало да имаат да бидуваат проблеми, бидејќи ромелите се најеко само што ја сакуле. Тоа е проблема ромелите кога шуреат туристите. Кога се обариле шуиди милиони шемо. Ерт статистикот ма чуре брзо гетуре. Оријента се ексцитирали на оријента третметламде. Сакартолуш чаунсул тараудено, бака изарде одхчир. Дахло би троасијата си да, а уште ор милион троасијата. Сам милион оди дахло. Дахло би тоа пицеол статистики. Тасакме бултарицки, кога изарда сурагат 80%. Садгат састумрев се да ресторанев ши тасакме бултарицки, тормет и ета ситен, кога изарда да ахлобит тоткмет и ета швиде санте. Ес нишна... Ну, аризлева, туризми, исет ти депе. Емитро, ес чамосул тара одену ба ертија, маграм, намдена тисни туристул имит чамоди, енес ме ори. Асе бе бруни смачу е неблебик. И, кога изарда, маграм, гацили бит наклебат, кога изарда, видравамат Ај шијди милиони ати чамо во таа, ми тоа ме самде не е да ми не даде секој баскамо, ми тоа е сарик не бастори. Што се вавиште? Молодине би туристите дека ушире, би ташкарат га чарве булиат. Ми туме тес туристите туарари дека ушире були аграрни сектори, туарари дека ушире були економски схва сектори би ромен. Ајде кола, чиј гамок дуе се туристите би чамо диан, што ну мачир да бидат. Каса ке би рад се хлад гилобри би, а твалире би чиј с дегле би се хлад гилобри би, да каса ке би. Маграм сакој би тоа схва рагат сачино нивте би, алуци. Ти ради хигиени Ромелис астуроши унеј го скот кога
თუნდაც იგივე თეთრეული და ასე შემდეგ, ყველაფერი შემოტანილია და ანუ ეს ფული საქართველოს პრაქტიკულად არ რჩება. ეს მაგრამ საქართველოსში იქნება დამატებული ღირებულება, იმ კვილის ფასთას უნდა ამოტანა საწყობიდან ნომერში და იმ პომიდორს უნდა დაჭრა, როგორც თურქეთიდან შემოვიტანეთ. აქ იქნება დამატებული ღირებულება, რაც ძალიან ცირეთია. კიდევ რა მინდა და მეკითხა ამ სამთავრობო პროგრამასთან დაკავშირებით, თქვენ ხა ბედნიერი კაცი ხართ, ეფლად 6 გვერდი გინახავთ, მე მარტო ეს ერთი აბზაცაც ნახე. არის იქ რაღაც პროგრამული ნაბიჯები თუ ეს უბრალოდ ესე ჩამოყრილი ამას ვიზა? ეს არის ლოზუნგების ერთობლიობა კლავ. საერთოდ არასერიოზულია, როცა პარლამენტი, აი პარლამენტის უპატივცემულობაა, როდესაც აი ესეთი დონის დოკუმენტი, ლოზუნგური დოკუმენტს ეხლება კერჭი და ფაქტურად მთავრობას ნდობა გამოუცხადა და პარლამენტმა სწორედ აი ამ დოკუმენტის საფუძველს. ახლა ეს რო იყოს მოკლე ანოტაცია და უკარმოზდებდეს რამე ფურცელი დოკუმენტი, გასაგებია, მეეჭება, იმიტომ რომ მე გაანალიზებული მაქვს პირადად 10 პროგრამა სუყარა კენჭი მთავრობამ, რაც საერთოდ 2004 წლიდან მთავრობის ინსტიტუტი შემოვიდა კონსტიტუციურად და ყველა იყო დაახლოებით მაგმოცულობის და არც ახლა არის იმედი რომ რამე ფურცელი და დეტალიზებული იქნება. ეს არის რაღაც ლოზუნგების ერთობლიობა. ძალიან პრიმიტიული დათვლაა, როგორც ინვესტიციებზე თქვი, შემოა 4 მილიარდი, დასახდება 80000 ადამიანი. იქ 5000 კილომეტრ გზას გავაკეთებთ, ეს დაასახლებს თორთები 13000 ადამიანს. ეს ზუსტად არის დათვლი, 273000 ადამიანი. ხო, ეს ციფრები არის დაჯამებული და მიღებული ეს. ეს არის ჩვეულებრივი მორიგი, ასე ვთქვათ, თავის შინაარსით უფრო მეტად პიარული დოკუმენტი. არაფერია საუბარი, მაგალითად, ის რომ პრობლემაა საკუთრების დაცვა. ეს ხო არ არის მარტო ჩემი და თქვენი ნათქვამის აკეთ, ხო? იმ რეიტინგებშიც კი, აი მაგალითად, ეკონომიკურ თავისუფლების რეიტინგში ხო ჩვენ ხომ აღალი მაჩვენებელი გვაქვს. მაგრამ იმასაც ქვე კომპონენტები. და იმ ქვე კომპონენტებში საკუთრების დაცვაში გვაქვს ყველაზე დაბალი და სტაბილურად დაბალი მაჩვენებელი. იმაშიც კი, რომელთაც ამაყობენ. ესე იგი, თითქმის ყველა ინდექსი მიუთითებს ამას, ხო? რომ საკუთრების დაცვაში პრობლემა. ეკონომიკა შეიძლება გარდა ამისა გარიგების დაცვა, ხო? სუბიექტებში. სასამართლოში რო პრობლემაა, აგერ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშებშიც კი მუდმივად ხდება. ესეც ხომ არ არის ქართველები და პოლიტიკური პარტიები და ოპოზიცია და კონკურენცია, რომელშიც პრობლემაა. შესაბამისად, საკუთრება, გარიგება და კონკურენცია, ეს არის სამი ფუნდამენტი, რომლის მოგვარებლობის გარეშე რამდენი დეპარტამენტსა უნდა შექმნათ, სერიოზული ინვესტორი არ შეგუა. შემოა ან ოდნავ რისკიანი ინვესტიციები, რომელიც შეიძლება ძირითადად აზიიდან და აღმოსავლეთიდან შეიძლება შემოვიდეს. მეორე ესეთი ინვესტიციები, რომლის შიდა ფინანსურ ჯგუფებთან არ შეიძლება იყოს დაკავშირებული და რაღაცნაირად ეს იყოს, მაგრამ ესეთ სერიოზული ინვესტიციები, მაგალითად, ამის გამოცდილება არსებობს იგივე აღმოსავლეთ ევროპაში, თავიდან მათ ჰქონდათ ეს პრობლემები, მაგრამ როგორც კი მათ ოდნავ გადადგეს, აი გარდამტეხი ნაბიჯი გადადგეს, რომ ისინი აშენებენ მართლაც ევროპული ტიპის ეკონომიკას, მაშინვე მოხდა რაღაც საავტომობილო ქარხნების ფილიალების გასვლა და ასე. დასავლური ინვესტიციები. რა თქმა უნდა, ისეთ ქვეყნებში, რომელიც ეკონომიკურად საკმაოდ პრობლემები ჰქონდათ, იგივე სლოვაკეთს მაგალითად, ძალიან ბევრი პრობლემები ჰქონდა 98-99 წლამდე, სანამ რაღაცა გარდატეხა ხარ მოხდა. ასეთი გარდატეხის ფუნდამენტური გარდატეხას პირველი შეჭirdება, არა ის რომ სადღაც გადასახადები არის ნაკლები, და არის. მე მაშინ მაინტერესებს გადასახადი 5% მეტია თუ ნაკლები, თუ დაზღვეული ვარ იმისგან, რომ მთლიანად დავკარგავ იმას, საიდანაც გადასახადებს ვიხდი და მაგისაგან ამ ქვეყანაში დაზღვეული არ არის არც ჯიხურის მეპატრონე და არც რამდენიმე მილიარდის პროპელი, ეს ვნახეთ. ძალიან დიდი მადლობა, თერგო შერგელაშვილი, ეკონომისტი იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში ჟურნალისტიკის ნაციონალური თავისებურებების შესახებ. უკვე მთელი კვირა საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრას ჟურნალისტი ეკატ დუგლაძეს რამდენიმე მამაკაცი ვიდეო კამერებით დაყვება. მუშაობის დროს პროვოკაციულ კითხვებს უსვამს და ხელს უშლის. ჟურნალისტის ეწოლის ფაქტზე მატრიცაში ინფოცხრას დირექტორი მანანა ელიაშვილი და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ციციკაშვილი. რეკლამის შემდეგ. უკვე ერთი კვირა საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის ჟურნალისტ ეკა დუგლაძეს მედია ჯგუფის რამდენიმე თანამშრომელი ვიდეო კამერებით დაყვება. მუშაობის დროს პროვოკაციულ კითხვებს უსვამს და ხელს უშლის. როგორც ირკვევა, ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის ჟურნალისტები იმავდროულად იმერვიზიის თანამშრომლები არიან. ეკა პატიცემული ოპერატორი, თუ ისევ არ გაიმეორებ, რომ მუშაობაში ხელს ვიშლით და არ გვაცნით მუშაობას, რამდენიმე კითხვას დაგისვათ, თუ შეიძლება ხალხთანაა. როგორც წესი, ისევ ჩეული რიცხვით არ გვაქვს ყურადღებას და არც იმ პასუხებს კითხვაზე. ისევ დაგავალეს, რომ არ გაცეთ ამ ხალხს კითხვაზე პასუხი, თუ რა ხდება რა, რატო არ ვცემ კითხებზე პასუხს, ალბათ მოეკა. თუ უბრალოდ გართულდა და დაიძაბა თქვენი მდგომარეობა ქართულოცნებაში, რომ და გითხეს, რომ არანაირ კითხვაზე პასუხი არ გაცეთ, რას გეტყვით ამასთან დაკავშირებით? თუ ეს დაწერილი სცენარის ნაწილი არის, ალბათ მოეკა, რას გეტყვით ამასთან დაკავშირებით? ალბათ მოეკა, რამდენ ხანს უნდა იყოთ ეს, რომ პასუხი არ გაცეთ კითხვაზე? სანა რამდენჯერაც გეტყვიან ხმა არ ამოიღო და არ გასცეთ, რომ იმდენ ხანს ესე იქნებით, თუ როგორ იქნება? მეორე დაცვის სამსახური გავუშვით, რომ შავგულიზე ჩამოვიდეს დაბლა. თუ შეიძლება ორიოდესიც თუ გაგვეცეთ პასუხი.
ანუ არანაირი კომენტარი, ეს ყველაფერი თაყობიშით ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და კონკრეტული კითხვა დავუშვით, არ გახსნა პასუხი და თქვენ ანიშნეთ, რომ აქეც ამომზანდითო და რაღაც თამასთან დაკავშირებით, ძალიან ხო თუ შეიძლება გაგვეცი პასუხი. ანუ დავალებული გაქვთ თითოეული ნაბიჯი და თითოეული სიტყვა ქალბატონი ეკასი აკონტროლო თქვენ. თუ რას ნიშნავს ეს ყოველივე? ანუ იმდანაც სუსტია თქვენი ჟურნალისტი, რომ თქვენ მოგანდეს? არა მგონია თქვენ ისე ძლიერები იყო, თუ კარგად აკეთებთ საქმე და გააკონტროლოთ მისი ნაბიჯი. თქვენ გააკეთეთ კომენტარი, თქვენ გააკეთეთ კომენტარი და შეიძლება შეიცვალოს როლები და კამერა, ქალბატონ ეკას გადააბარონ და თქვენ მიკროფონი ჩაგაბარონ. თქვენ გააკეთეთ კომენტარი ყოველივე. თქვენი დუმილი დადასტურეთ, რომ რასაც გეუნებით ეს არის სიმართლე. წაიყვანეთ, გინდათ რომ უცხოთ რომ მანქანაში წამოდი გავეცალოთ ბამხავცო და არა პრობლემა. არ არის პრობლემა, ისედაც გეთყობათ რომ წახვიდეთ, გაგვერიდოთ გინდათ მანქანაში დასწრეთ და ამის თან გერიდებათ, იმიტომ რომ დაგედიშეთ. მგონი კახა ჩამოვიდა. ეკა დუგლაძის დევნას და ალბათ სხვა სიტყვის გამოყენება აქ შეუძლებელია დღეს რეგიონული საინფორმაციო ცენტრების საგანგებო განცხადების მიზეზი გახდა. რეგიონული საინფორმაციო ცენტრები საქართველოს თავად პროკურატურისგან გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყებას იწვევენ. მატრიცაში ინფოცხრას დირექტორი მანანა ელიაშვილი და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ძიძიკაშვილი. საგამშვიდობისა მანანა საბა, მანანა თქვენგან დავიწყებ. თავიდან როდესაც ეს მოხდა და ერთი კვირის წინ ცოტა სასაცილოც კი იყო და სიმართლე გითხრათ, როდესაც მე ვნახე ეს ვიდეო, ხუმრობათაც აღგვიქვი, მაგრამ ის რაც დღეს ხდება ხუმრობის რანგში, ამის გაყვანა უკვე ნამდვილად რთული იქნება. იცი, ჩვენ ესე გადავწყვეტთ, იცი, თავიდან მასალა რომ ნახეთ, ნუ რასაკვირველია, ძალიან გამაღიზიანებელი იყო, ძალიან არაკორექტული იყო, ძალიან ცუდი იყო, რასაც ეს ადამიანები ჩადიოდნენ, მაგრამ ნუ ვიფიქროთ, რომ მოდი სუბუქად შევხედოთ ამ ამბავს და ვაჩვენოთ ამ ადამიანებს, რომ მათი ნამდვილი სახე, აი ასეთები არიან და მე რომ მიხვდებიან, რომ საზოგადოება ამას სწორად იგებს, სწორად ხედავს და სწორ შეფასებას აძლევს, იქნება და უკან დაიხიონ. მაგრამ ამას მოყვა, ეს იყო 29-ში, მოყვა 30-ში იგივე, 2-ში იგივე და ბოლო ამბავი იყო გუშინდელი დღე. მე მგონი, აი მასალა რაც დღეს გადის, არ ვიცი, ყველა დამოუკიდებელი და თავისუფალი მედიის არხით, ხომ? გულგრილი არავინ არ დატოვა. და მე მგონი შეფასება ძალიან ცალსახაა და მე ძალიან ამაყი ვარ, რომ ვარ აი ესეთი ადამიანის დირექტორი და თანამშრომელი და ის ადამიანი ჩემი კოლეგა, როგორც არის ეკატერინე დუგლაძე. იმიტომ რომ ეს არის ნამდვილი ჟურნალისტი, ეს არის ძალიან ღირსეული ადამიანი და არ ვიცი, ძალიან რაც თავარია, ეკა ვერ გატეხეს. თავარი მიზანი ამათი, აი ამ ადამიანების, აი ამ ჯგუფის და იმათი, ვინც ამ ჯგუფს მართავს იყო ის, რომ ეკა შეეშინებინათ, გაეტიხათ, რომ მას თავის საქმიანობაზე უარი ერთქვათ, მათ ამ მიზანს ვერ მიაღწიეს. მაგრამ თქვენ არ ერთი კორესპონდენტი არ აქვთ. გყავთ რამდენიმე ათეული კორესპონდენტი. რატო ეკა რა ჩემ ეს ზესტაფონური ხუმრობა, ეს ზესტაფონში ერთობიან ესე მაინც და მაინც, თუ რაღაცა პრობლემაა? საქმე იმაშია, რომ მხოლოდ ეკა არ არის, თუმცა კი ეკა შემთხვევა ძალიან ძალიან საშინელება და ძალიან ძალიან დიდი აგრესია გამოიწვია, იმიტომ რომ ეკა აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელიც ზესტაფონში, ასე ვთქვათ, ორ გავლენიან ადამიანს დაუპირისპირდა და თან დაუპირისპირდა ძალიან ღირსეულად, ისე როგორც ჟურნალისტი უნდა უპირისპირდებოდეს არა კონკრეტულად ადამიანს, არამედ იმას, რასაც ესენი ჩადიან, ხომ? ესენი არიან ბატონი თელია, ეს არის სამხედრო გაწვევის სამსახურის წევრი. მე ყველა ნახა, მე მგონი ის პარდები. და ის დარდაგანი. შესაბამისად, ეს ადამიანები როგორც ჩანს, ძალიან გაღიზიანდნენ. გაღიზიანდნენ მათი უფროსებით, იმიტომ რომ არ მგონია, რომ ეს ყველაფერი თელიას და დარდაგანის დონეზე წდებოდეს. რა შეეხება იმას, რომ რატომ მარტო ეკა? არ არის ეკა მარტო, უბრალოდ ეკას შემთხვევა არის ძალიან უნიკალური, იმიტომ რომ 7 ადამიანი დაყვება თორემ. ისე თითო ჯგუფი, ორი ჯგუფი, ასეთი შემთხვევები ბევრი გვაქვს. დღესაც მოხდა მაგალითად, ეს იყო გარდაბანში, ქვემო ქართლის რეგიონულ კორესპონდენტს ნინო ბასიშვილს თავს დააჭდა, ასე ვთქვათ, ერთი ჯგუფი ახალი საინფორმაციო სააგენტოსი, რომელიც საერთოდ მედია სივრცეში ვერ მოუძებნეთ, ვინ არიან ეს ადამიანები, კაკა ინფონეტ თუ გაგიგია. ხო, ძალიან უცებ. თავარია რომ შეკუთხები დაახლოებით ერთი შინაარსის არის, პრეტენზიები ერთნაირია, კატეგორიული ტონიც, ასე ვთქვათ, ესეთია, ერთნაირია, სტილი ერთნაირია. ეხა მაინტერესებს ის ადამიანები რა შეკითხებსაც ჩემ ჟურნალისტს უსვამდნენ, ხომ? თვითონ რას პასუხობენ ამ შეკითხვას? თვითონ ვერცერთ შეკითხვას მათ ვერ უპასუხეს. გარდა ამისა, არა მარტო ასე ვთქვათ, ჟურნალისტების ვითომ და ჟურნალისტების, ჟურნალისტებთან დაპირისპირება ხდება. ხდება ასევე ყველა ასე ვთქვათ სახელისუფლებო სტრუქტურიდან ჟურნალისტებს ეზეწოლა. და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა, აი
Сабас мне кричит, саба арали первое, да, чё они говорят, что мы что мы речь идут сауровди, журналисты без этого смотрят, это какая-то хали форма, саба, а как ты чё сауровди, цемис пакта без этого, камерис чамурт мы без техники, из дазия не без, это мартла девна, а мы ситкуис нишнал добит, раз это ситку нишнал, а халгазда гогунас, шведи, мутруки, что из леба идко, а если даз девс, то ну талиану херхули витаре баре, а вроде мы магали тут такая мода мне, если придавали еще миллион, такая мода мне, шобелиру антидан, мама уже сакши арчем ушел. Антуда чуил. Да, убедуре баре. Ушел я сакши чем ушел, что арам шобас из миссии арчем не арам из мага. Мака сам говорит, убедуре ба, где варис исром, эск адре бити тон, чанс ром мат на нахиаут, ик эк асе убне биан ром. Киде гуанат хадеб тром хелс гушлит, ану укуре бен исени, ам кадребс да майн цигио сакете бен. Карта гушинделик кадребиса, заншемаш потебели, пидуэли дристу алцтепи, идат оджахур, трагедис, аранай хартс мага. Абралеба. Абралебен рагат оджахур трагедис. Адамияс ромелит шемдек унда ачвенон тавиан телевизиепш. Ես յուղով պիրուելի հած մեր ամ ադամիանիս մի մար ճերետի սոլդարով իս գամինչ տետա մեորեց ասոտքատ գավուպրազդիտ հասաց կույա, ես յուղով իս կիտխեպի հած մատ գաղողթ։ Ես սայիդան է բադեպ ադամիանս ես կիտխեպի Асер дроулат гоне бакуела сертан рогор гауна. Эка ик твитон пасоховски девасро. Джер гаги гости, информация моге повебинда чем шисац. Шеса хебда, ту раме шеса китхи кондат, рагаца серьезули китхавит мусули гавит. Ту мандама из тави шеицу хеда, амдени халхи ерта чей гарати, ми давраме китхва дамис, ват хом? Ես արիպ իրդապիր ադամիանսը ջերերթի իրադից խոր է պաշտի հաղացվու խեջ չարևա, մե որեց ես արիկ արգիշ է պասել բամ միսես մեդիա եկսպերտ էրմա, պսիքոլոգի ուրիտ էրորի։ Բեորիտ էրորի գույնախի է չույն դա, Да, когда член горсит схлеба, да, сдевен, импотрис, да, мецхиахи журналист, депс. Да, сдевен, вин, мед, агат, вицто, пим халс. Операторы, би, пресам, сахури, снега, сахури. Ай, сади, да, сади, интересно. Ай, сади, мне би. Гуарин, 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 мне би. Ասուտկե դապիքսիրեպա, իս ադամիանեպ իրոմլեպից մուշավով են ռիալտիվիս թույս դոնած եստան մուշավով են, ամա ադամիանեպիս ամուցնով թայուս պլաչ է իզլեպա, դա դայիտեպա կոնգրտուլիս գուարեպի, դա սախելեպի կոնգ հոտոյպիտ, ռոմլեպիտ եսենի ասեն մուշավով են։ Եխա զեստապոնի, ջերերթի մեր մինդավ կիդերվետ խեսոլդարով գամովուցխադ ու էկաս, զեստապոնի արի կալակ սարած ակամբի արաների ինվորմացի արմոդիրը, Հավոտը մեկ ամիսետի ինվորմացի էվիք ու աչվեն աչվեն ռոմ շեղուդուլեբելի էիք վիղացա արգապրազել բուլիոս։ Եխա մեր մովիսմին էր ռոգորի կիտխեպի դավուսուս գորշի ինպոց խրաժ ունարից ամ պրես Սամինիստրոստույս դա դոնածստույս, հաղացնայի ռեսենի աղմոչտնեն։ Շելը ամաց սիամոնևտ, դա դարձուն է բուլիվար, սիամոնևտ գիտեղաց, ռող խուրև են ամ իմ ուաշկացևս, վիթոն ուաշկացևս, Ավոտ սիամովն էպցր է, ես հետ կիտխև սվավ են, վերգում էր։ Բան է, ռոգորձ գարուստը դա ինվորմացիա, ես ադամիան է բիարի են, իմեր վիզիիս թանամշոմլի է, ես արդալի է, չվենի ժուրնալիստի, չվենի ռեգյոնուլի ժու Да, директор Мауаритква, да, это мы с информацией сапсахулись упроси, огонь, да, холод, с телефона чат эразе, да, аратква, камера, камера, то, ну, мухало, да, чем гуапсес,
ატვირთული ჩვენს ვებგვერდზე, სადაც ეს ქალბატონი ინგა ჯაჯანიძე ამბობს, რომ დიახ, მისი თანამშრომელი სვავს კითხვებს, საუბარია აი იმ ყველა ეპიზოდში რომ არის გვენეტაძე თუ არ ვცდები, ბაჩუკი გვენეტ ბიჭო თუ ბაჩუკი მოკლედ გვენეტაძე ის ნამდვილად პატრულის თანამშრომელიც ყოფილა რაღაცა პერიოდში და მერი იყო თუ პატრულის თანამშრომელიო და მერის რაღაცა კულტურის სამსახურის რაღაცა მოკლედ ანუ ნამდვილად არის ასე ვთქვათ სახელისუფლებო რაღაცა სტრუქტურა. ეს იმერვიზია არის ადგილობრივი გამგეობის იმერვიზია, აი კონკრეტულად რა არის, ვერ გეტყვით ასეთ ჩახედული არავარ, მაგრამ ერთი ვიცი რომ დირექტორმა თქვა რომ ჯერ უარზე გავიდა რომ არაო, საინფორმაციო სამსახურის უფროსმა თქვა რომ კიო. ამის მერე დირექტორმა თქვა რომ კაცო, იმასო თავისიო რა პროექტი აქვს, მე არ ვიციო, რაც თავარია საინფორმაციო სამსახურის უფროსმა ესეთი განმარტება მისცა ჩემს ჟურნალისტს რომ თურმე ეს ადამიანი მისი თანამშრომელი ყოფილა სარეკლამო სამსახურის თანამშრომელი სარეკლამო სამსახურის რაღაც მოგლეთ, რომელსაც ასევე შეუძლია რომ ჟურნალისტურ საქმიანობას მიყოს ხელი. ოღონდაც რა მასალას მოიძიებს, რატომ მოიძიებს და რისთვის, ეს ინგა ჯაჯანიძეს არ აინტერესებს. ჩვენა ჟურნალისტმა რა ჩვენა ატვირთული. კაცო, ესო თქვენო დამონტაჟებული გაქვთ, ანუ მე შავ მასალასაც რომ ნახავო, მე გავაკეთებ შეფასებას და ამასობაში ამას რო ეს ელაპარაკებოდა, ეს მასალა უკვე, ანუ მისი ჟურნალისტის თუ მისი რა ქვია, კაცო, სარეკლამო აგენტის მოპოვებული მასალა ITV ჯეზე იყო ატვირთული და ტრიალებდა, ოღონდაც ამის შესახებ ინგა ჯაჯანიძეს არაფერს. ზუსტად ეგ მინდა გითხოთ. ვთქვათ, ეს ხალხი მუშაობს იმერვიზიაზე. ან კიდევ იმ სად გადის ეს? ხო, მე ძალიან ვაინტერესებს. უშვებენ თუ არა ამ მასალას სადმე? ITV-ზე ვიხილეთ, როგორც მითხრეს და მე ვნახე და ნამდვილად ITV-ზე ვიხილე ეს მასალა. ეხლა მაინტერესებს kk.info.net-ი სად ატვირთავს თავის მასალას, აგერ ნინო ბასიშვილთან, რომ მასაკნა ჩაწერა ინტერვიუ. თან რაც თავარია, ესე იგი ეკითხება რომ შენო რა ჟურნალისტური განათლება გაქვს? ამ ნინომ რო უთხრა რაც აქვს და კითხა შენ რა გაქვსო? თვითონ ვერ უპასუხა. ანუ იცით რა შესაქმე? თუ ჟურნალისტი ხარ, ელემენტარული ამბავია ხო რომ კორექტულად შეიძლება დასვა ნებისმიერი შეკითხვა, ხო? მიიღო პასუხი ამ შეკითხვაზე, მაგრამ ეს ადამიანი არ არის ჟურნალისტი. და თან კიდე ერთი ნიშანდობლივი ფაქტი. აი მამაკაცები ხო ესე ექცევიან? ამ შემთხვევაში პირველ ორ ინციდენტში გოგონა დასდევდა თუ სამ ინციდენტში გოგონა დასდევდა? ერთი პირველ დღეს ესე უსათვალოდ იყო, მეორე და მესამე შემთხვევაში სათვალე ეკეთათ. აი თითქოს რაღაცას ასე ვთქვათ, დამცავი ის არის მექანიზმი, ეს სათვალეს რო გაიკეთებს, ეტყობა სახეს ვეღარ დაინახავს მაყურებელი და ამ შემთხვევაშიც ამ გოგონასაც სათვალე ეკეთა მოკლედ, რა ვიცი აბა. მაინც ესე მგონია რომ რწმენია ჩინაგანად აქვთ ეს განცდა. უბრალოდ რაღაცა დავალებებს ასრულებენ და თვანაირად, არა, ბიჭებს არ ეტყობათ, მაგრამ აი ამ გოგონებზე მაინც ესეთი განცდა მოკ შეიძლება ვწდები. საბა. რა ხდება საერთოდ? დიდი ხანია ამ საკითხზე არ ვილაპარაკე. რა ხდება ახლა ჟურნალისტებში რეგიონებში? ეს უბრალოდ ნუ ესეთი ფაქტია, რომელიც ძალიან თვალუწვდილი ჩანს. ის რაც ხდება, აგერ ინფო 9 ჟურნალისტები რაც კი ასე ვთქვათ, თელ ქვეყანას მოედნენ ცუდესეთ მოეფინე. მასიურად გამოჩნდა ეს პრობლემა და მასობრივად გამოჩნდა ეს პრობლემა, რა ხალხი ყავს ხელისუფლებას სოფლებში. რა კატეგორიის ადამიანები ყავთ მიმაგრებული იმ ადამიანების პრობლემების მოსაგვარებლად, რომელზეც ეს ხელისუფლება ზრუნავს. გუშინ გორის რაიონის სოფელ წედისში, როდესაც ადგილობრივ ჟურნალისტზე მოხდა თავდასხმა იქაური პოლიციის თანამშრომლის, რომელიც იყო სამოქალაქო ფორმაში და ნავსამდგომარეობაში, მოსახლეობამ დაიცვა თვითონ ჟურნალისტი. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც აი არის საკმაოდ პრობლემური დღევანდელ სიტუაციაში, იმიტომ რომ ხელისუფლების დანახვაზე ხალხი ყოველთვის ცდილობს გაერიდოს და არ გააბრაზოს თავისი ქმედებით. ესე ხდება ზოგადად. და ის რაც ნახეთ წედისში, ეს იყო ძალიან გმირული ამბავი და დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ის ხალხი მოგვენახა, ვინც ეს ჟურნალისტი დაიცვა გუშინ ინფოცხრის და მე შინაგან ვცნობდი, რომ ამ ადამიანთან ღამე ვიღაც მივიდოდა. ამ ქალბატონებთან და შეიძლება და რაღაც მომხდარიყო ღამე და დილი წავედით. თქვენ წარმოიდგინეთ, არავინ არ მისულა, ჯერჯერობით ალბათ. და კიდე მივადევნოთ ჩვენ ამ ამბავს ყურადღებით მივადევნოთ და როგორც კი რამე ფაქტი იქნება, რომ ის ხალხმა, ვინც ის პოლიციელი გააგდო იმ სოფლიდან და დაიცვა ჟურნალისტები,
არ შევქმნან პრობლემები. Problemები არის, როგორი პრობლემაა, იცით, გამოყავთ ნებისმიერ საღამოს, აი ამ დროს 11 საათიდან 2 საათამდე გამოყავთ აქტივისტები, კარდაკარგი მძდადიან, ვინც ეძებენ მკვდარსულებს და ასე ვთქვათ, სიებს ამოწმებენ, გამოყავთ ცემენ, მეჯლისხევის წარმომადგენელი ცემეს გამგებლის და დედამისის თვალწინ, ადგილობრივი სამართლოს თანამშრომლებმა, ტყვიავის თუ მეჯლისხევის ქალაქის ცენტრში რუსთაველის ქუჩაზე გვარი აღარ მახსოვს ირაკლი ქვია ადგილობრივი აქტივის რომელსაც წაართვა რწმუნებულმა იმ ქუჩის რწმუნებულმა წაართვა კარდაკარის ფურცლები და იმ ხალხის გვარები და სახელები ამოიწერა ვინც ასე ვთქვათ შეიძლებოდა მხარდამჭერი ყოფილიყო ქართული ოცნების ქალაქის ცენტრში და სოფლებში ხო წარმოუდგენლად და რთული სიტუაცია. მით უმეტეს ჩვენ ასევე ვნახეთ სოფელ დიცში. ნე. როდესაც ოპერატორს იმის გამო რომ არ გადაეღო პოლიციის თუ რაღაცის შენობა, მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. ეს უკვე სისტემატიური ხდება და მე ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რამ ჯამ შეიძლება გამოსავალი დაფიქსირდეს, რაც შეიძლება მეტი ფაქტი. აი როგორც კი ფიქსირდება, უფრო პრევენციისთვის უფრო არის მნიშვნელოვანი და ბევრი ჟურნალისტი ნიშნავს იმას, რომ ბევრი ფაქტი დაფიქსირდება და პრევენცია უფრო დიდი იქნება. მაგრამ საბამ სხვა საინფორმაციო ცენტრებმა დღეს გამოაქვეყნეს ეს განცხადება, მიმართეს გენერალურ პროკურატურას, მიმართეს სახალხო დამცველს, ასე შემდეგ ხო უწევაჩორის კომისიას და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ინფოცხრა ნეკა თუ აპირებს ახლა. ეს არის სისხლის სამართლის საქმეა, ეს დასჯადია, ეს არის ელემენტარული დევნა. თავი დავნებული ჟურნალისტის საქმეა, რომ ხელი შეშლოს. ჩვეულებრივი ცოცხალი ადამიანის დევნაა. დევნაა და ხელი შეშლა და ისჯება სისხლის სამართლის პასუხისგებლობით. და რამინდა თქვა გოგი ახლა. ანუ ეს ამბავი რატომ დაიწყო, იცით? აი მთელი ეს დარდაგანიძის ამბავი რომ მოხდა. იმ დღესვე ჩვენები მივიდნენ პოლიციაში, მიცეს ჩვენებები. იმის მერე, ანუ ეს მოხდა 15-ში, იმის მერე რამდენი დღეა გასული? 20 დღე, ხო? 20 დღის განმავლობაში ინფოცხრა ცდილობდა მოეპოვებინა ინფორმაცია ან გამგეობიდან, ან აი ამ თელიას და დარდაგანიძის სამსახურებიდან, ან შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაეკითხნენ თუ არა აღნიშნული პირები ჩადენილი ხო, ქმედების გამო. თუ დაკითხეს, ჩვენ ეს ინფორმაცია ვერ მოვიპოვეთ. რა შეიძლება აი ამ საკითხის თქვა გასაჩივრებას და ჩივილს რასაკვირველია ვაპირებთ, რასაკვირველია ყველაფერი მომზადებულია, ხვალ ვაპირებთ რომ შევიტანოთ საჩივარი პროკურატურაში. რა მოხდა? იმის გამო რომ აი ესე მიყვა ეს დღეები ერთმანეთს, ხო? 29-ში მოხდა ფაქტი, 30-ში მოხდა, 2-ში მოხდა, 4-ში მოხდა. ჩვენ ჩართულოთ რომ ეს ყველა ფაქტი ერთად უნდა გაგვეერთიანებინა და ერთ დისკზე ჩაწერულ აი ამ ფაქტებს წარუდგენთ პროკურატურას, თუ კი ის ინფოცხრის ვებგვერდს ვერხსნის და ვერ უყურებს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მისი და ყველა უყურებს და ამისი მაგალითებიც გვაქვს. ძალიან სასაცილო ამბავს მოგიყვები, აქვე ძალიან პატარა ამბავს. ეს ცოტა გავისინოთ. ხო, შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო ჩვენი თანამშრომელი, უნდა რაღაცა კომენტარი მოეპოვებინა და გაუშვეს იუსტიციაში. წავიდა იუსტიციაში, ეს იუსტიციის შენობა ხო გამჭვირვალეა და რო შევედიო გამეცინა, იმიტომ რომ ყველა ტელევიზორში მეცხრე არხი იყო ჩართულიო და ყველა მონიტორზე ინფოცხრაო. ხო და მოკლედ აი ესეა რა გვიყურებენ. იციან რა ხდება ქვეყანაში. იცის რომ ხალხმაც იცის რა ხდება. ანუ ერთმანეთის შესახებ ხალხმა იცის ინფორმაცია, ხომ? დასავლეთმა აღმოსავლეთის შესახებ. აგერ ამბობს რომ გოში ცხოვრობს და იცის გოში რა ხდება, მაგრამ არ ქონა წარმოდგენა თუ ზესტაფონში, ჭიათურაში, გურიაში ესეთი რამეები ხდებოდა, ხო? ხალხმა ერთმანეთის შესახებ გაიგო ეს ამბავი, ხომ? და ის მათაც აინტერესებს. და თან იცით როგორი სიტუაციაა? მე მგონია რომ ეს სიტუაცია უკვე გატეხილია. ანუ ჟურნალისტებმა უკვე გაიმარჯვეს, იმიტომ რომ გორის სოფლის ფაქტმა დაადასტურა ეს ამბავი. სოფელი დაუდგა ჟურნალისტებს მხარში და პოლიციამ ვეღარ გაბედა, იმიტომ რომ პოლიციამ იცის რომ თუ კიდე შევა ის სოფელი უკვე სხვანაირად მოიქცევა და მე ღმერთმა დაიფაროს, არავის არ უნდა ამ ქვეყანაში, მე მგონი აი აქ ვინც ვართ და ვინც ხედავთ და ვინც საუბრობთ, რომ ეს პროცესები გახდეს უმართავი, ხო? ჩვენ იმიტომაც ვარსებობთ, რომ ეს პროცესები იყოს მშვიდად, წესიერად, ხო? აი ესე წავიდეს და ამიტომაც დღეს მთელი მედია, რასაც მე მედიას უძახი და რასაც თქვი თავისუფალი სიტყვის ადამიანები და ის ადამიანები, რომლებიც ღირსეულად ემსახურებიან თავის პროფესიას, გაერთიანდნენ იმისათვის, რომ დავიცვათ ეგა დუგლაძე. ამით ჩვენ საკუთარ პროფესიას, ჩვენ საკუთარ თავს და ჩვენს კოლეგებს ვიცავთ. იმათაც,
რომელთაც დღეს ხმის ამაღება არ შეუძლია, თუმცა გული ჩვენს კენ არიან, ეჭვი არ მეპარება. ძალიან დიდი მადლობა, მანო, ძალიან დიდი მადლობა, საბა. მადლობა თქვენ. ჩვენი ტრადიციული რუბრიკა სიტყვა დღეს ძალიან მოკლე იქნება და ახსნას არ დავიწყებ. ეს სიტყვა დღეს დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე ნაძირალა. რას ნიშნავს ეს სიტყვა? ალბათ ამის ახსნა საჭირო არ არის. ერთ-ერთი, რასაც ეხლა გავაკეთებ, უბრალოდ ამ სიტყვას მრავლობითა თვითონ ნაძირალები. და ეს სიტყვა ეძღვნება იმ ადამიანებს, ვინც ეკა დუგლაძეს დაძლევს. მადრესაკი ამით დასრულებულია, შევხვდებით ერთმანეთს სხვალ. ზუსტად 10-ზე, 19-ზე მადრესაში ნახვამდის.